მობილი და კენგურუს ტური ტარდება, ეს არის საერთაშორისო ტური მათემატიკასა და ინგლისურში და ჩვენი სკოლის მოსწავლემ აიღო რეგიონში პირველი ადგილი და საჩუქრები გადმოეცა მას ტელეფონი, ჯილდო, სიგელი და კიდე საჩუქრები პეტრე მერაბიშვილი. და ეხლა მინდა სიტყვა გადავცე ალბათონ ჯენია მერაბიშვილს, რომელიც არის ამ ჩვენ რაიონში ყველაზე მართლმოსილი დირექტორი და ამ წუთას კი რაიმე შესაკითხი მაქვს ხოლმე ყოველთვის ხარში მიდგას და ყველანაირად ეს მარტო მეხუთე ეს საშუალო სკოლის ემიგრანტი ეს ჩვენი სკოლის ემიგრანტი უერთდებინით ნაციის და მინდა ვთქვა რომ არა მარტო მეცნიერული და სკოლის ზეიმი არამედ სულიერების ზეიმიც არის. აი ხა რომ ხედა ერთი და ერთი გაერთიანებულია აი სიხარებით იმიტომ რომ თამარ ფილმანის ერთმანეთს განაკეთა რომელიც დაახლოვა ხალხი აღსარებობის ეროვნების თუ სხვადასხვა განსხვავების მიხედვით მინდა მოგილოცოთ შემოსავალო მასწავლებლებო მართლმოსილ მასწავლებლებო ჩვენ კათედრაზე მუშაობთ საერთაშორისო პედაგოგებო მოსწავლეებო და ჩვენ ერთად ყოველთვის თანამშრომლობთ ერთმანეთთან მივდივართ და ერთად ვიზიარებთ ჩვენს წარმატებებს ჩვენი მოსწავლეების ჩვენი საქართველოს საკეთილდღეობით. დიდი მადლობა გილოცავთ. თამარაშვილებიც მინდა ვაღებსებო, თამარაშვილები ჩვენი აფესარები არიან, მოგონებები და საქართველოს ევადება აღზარდოს ასეთი კარგი მამულიშვილები. გილოცავთ და გილოცავთ. სუზენი იყოს მთელ საქართველოში. დიდი მადლობა. მე მინდა პირველ საშუალო სკოლას მიულოცო დაარსებიდან 180 წლის იუბილე, რომელმაც სკოლამაც მრავალი სახელოვანი ადამიანი აღზარდა და კიდევ ბევრი აღეზარდა. მიხეილ თამარაშვილის გარდაცვალებიდან შესრულდა 100 წელი, რომელმაც თავისი ცხოვრება ქვეყნ საქართველოს შეალია, შეძინა თავის ქვეყანას და უღმესი მადლობა ყველას, ქვეყნის ხელისუფლებას, ადგილობრივ ხელისუფლებას და ყველას, რომლებმაც ასეთი დიდი პატივი სცეს და მის ხსოვნას უღმესად გააფასეს მისი ხსოვნა. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება მიხეილ თამარაშვილის ერთ-ერთი შთამომავალი ძმები დათო და ლევან თამარაშვილები, რომლებმაც მიხეილ თამარაშვილის პატივსაცემლად თელავში ჩამოარცხეს ღვინო მიხეილ თამარაშვილი. მინდა სკოლას გადავცე და სამახსოვრო ალბათ მუზეუმში სანამ ეს სკოლა იარსებებს ეს ღვინოც პატარა ადგილს დაიკავებს. უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ. და ეხლა სიტყვას გადავცე ამირან მეფაბიშვილს, რომელიც წლების განმავლობაში მოღვაწეობდა ახალციხეში და ხელმძღვანელობდა იგი მარტივი გადაუხადა მის ჩათვალის საკითხს ჩვენ არ ჩამოსხდა რემონტის ხონდა პირველი საშუალო სკოლა երկენ შოუს საკითხს ასევე ის მეფუტე სკოლა თვითონ ეს ორი სკოლა ანაპროფესია ერთად ჩამოყალიბებოდა შემდეგ მურად გათხოვდა ოთავი სკოლას უწავდა ველივერნაკ ამათ ასოც მოწესდა ახლა თამარაშვილის აღაშვალებიდან ასეთი თავთან დაკავშირებით. ნამდვილად ერთადად მესხებმა
თბილისელმა და აქაურმა მეცნიერებმა ამიჩეს საზოგადოების პრეზიდენტი. მესხეთი 2001 წელი. ჩვენ რა თქმა უნდა ეს ღონისძიება 90 წლის თავი გარდაცვალებიდან თამარაშვილის აღნიშნეს ამ საზოგადოებამ. დღეს კი აქ ფართოდ აღინიშნება 100 წლის თავი. ემიდა ოჯოხი სიტყვა თქვა იმ საკუთარ დაკავშირებს, რომ ჩვენი თავიდან აღნიშნე მსოფლიო სკოლა, ჩემი მეუღლე მას განსხვავებული მერიკი ქალიშვილი ახასწავლდა სკოლაში. ჩემმა შვილებმა ეს სკოლა დაამთავრეს. ამდენად მიყვარს ეს სკოლა და საერთოდ მესხეთი იმიტომ მიყვარს, რომ ჩამოედი მეგობრებო მაწვილი აქედან ბაბუათან. დღეს მე 4 შვილი და 9 შვილი და 9 შვილდაშა. შუქადას მეუბნები, რომ ხერხად მესხე. ეს სკოლიც არის, იმიტომ რომ აქ ჩვენი სტუმარის გამეთანხმება მინისტრის მოადგილე წარმოშობით გულიდან უნდა ბრძანდებოდა და მეცნიერული ვარ და ჩვენი წარმოშობა მესხეთიდან არის. გაიგო ორ ნაწილად მესხეთი, რომლებიც წავიდნენ აქედან. ერთი მაღალ ჩუმადში წავიდა გურიაში, მეორე კი მეჯურის თემში გორის რაიონში. ამიტომ ერთი გურული მესხებიანი და მეორე კიდევ ქართლი. ამდენად არის ჩვენი ურთიერთობა ძალიან დაკავშირებული ერთმანეთთან. ამარტომე კი არა, ჩვენთან უბრალოდ სულ სულ რა თქმა უნდა ჩვენი საქართველო, ჩვენი მესხეთი და თითოეული ქვეყანა. სოციალ გერჯენე და იბერნი. ყველა ეგაროს, ყველა მარტივ ადამიანს, ყველა მოსწავლეს, ყველა შოულს უბრალოდ ეს დიდი იუბილე და ჩემთვისაც განსაკუთრებულია იქ რომ 23 წლის წინ სწორედ ეს სკოლა დამთავრდა. და მოგილოცოთ და ვიდა წარმატებები გისურვოთ ეს საქმიანობაში. ასევე განსაკუთრებულია ჩემთვის განსაკუთრებით ასევე ამაღლებულია დღევანდელი დღე, ვინაიდან არის დიდი მიხეილ თამარაშვილის გარდაცვალებიდან 100 წლის იუბილე აღინიშნება და საორგანიზაციო კომიტეტს მინდა მადლობა უთხრა. ვინაიდან არამხოლოდ ახალციხეში ტარდება მისი დღეები, მე პირადად ვესწრებოდი 16 სექტემბერს თბილისში, სადაც აღინიშნა ფართედ ეს დღე, მისი გარდაცვალების დღე, იმ წინვა საკათედრო ტაძარში, დიდუბის პანთეონში, კურთხევა საფლავისა, პარლამენტში, რამდენად შესანიშნავი ღონისძიება, სიტყვის გამომხსნელები დაგებოდნენ და რეზულტატაშვილის მართლაც წინვალი ფილმი იყო ნაჩვენები, ასევე ვფიქრობ იცის საზოგადოება, რომ ეს კონფერენცია ტარდება ჩვენს უნივერსიტეტში, თბილისში ტარდება სამეცნიერო კონფერენცია მიხეილის თაობაზე და ასე რამდენადაც ჩემთვის ცნობილი, ასევე იტალიაში ხდება ამ დიდი თარიღის აღნიშვნა. ამდენად მინდა რომ ყველას კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ეს შესანიშნავი დღევანდელი დღე და ჩემი გამოსვლა დავასრულო იმით, რომ მართლაც თითოეულ ჩვენგანს გისურვოთ ის, რაც მიხეილს საუკეთესო თვისებები ჰქონდა დღეს რამდენიმეჯერ იყო ნათქვამი, ის დიდი შრომის მოყარეობით, დიდი განათლებით, დიდი ერუდიციით, დიდი პროფესიონალიზმით აკეთებდა თავის საქმეს და ემსახურებოდა თავის ქვეყანას. და ის მაგალითი არის თითოეული ჩვენგანისათვის, ჩვენი აღსაძლებელისათვის, როგორც ნამდვილი ქართველი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ის თვისებები, ადამიანური თვისებები, რომელიც არის უმაღლესი თვისებები, რომელსაც შეეძლო უცხო ადამიანისათვის თავი გაეწირა. ამგვარ დამოკიდებულებას, ამგვარ ცხოვრებისეულ გზას გესურვებთ თითოეულ დღეს. საიდანაც შემოდიოდა ჩვენს ქვეყანაში ხმელეთიანი როგორი იყო, რომელმაც შემდეგ ისტორიის არტეხილებით გამოდა თუმცა შეაჩერა თავისი მსვლელობა, სწორედ მიხეილ თამარაშვილის მეთაურობით საქართველოს დაუბრუნდა ევროპას გულისხმობ მის მეცნიერულ შემოქმედებას. ანუ შეიძლება გაიზიაროს ადრე, რომ მიხეილ თამარაშვილის სასულიერო პირი გახდა, მაგრამ მის მეცნიერულ შემოქმედებაში, მის იდეებაში, მის იდეოლოგიაში, მის იდეოლოგიურ იდეებში, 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 მის იდ
სადაც საქართველოს დღეს უნდა დაბრუნდეს, სწორედ მიხეილ თამარაშვილის თაოსნობით, სწორედ მისი დიდი უნარითა და ნიჭით და იმ თვისებით შეიძლება არ დავეთანხმოთ, რომ ქართველი არის აღმაცი, საკმარისია მას კონდეს ის გარემო, რომელ გარემოში თვითონ მიხეილ თამარაშვილი კონდეს დიდი ნიჭი და კონდეს ქვეყნის სიყვარული, მას შეუძლია ყველაფერი გააკეთოს. ის არ ჩამორჩეს არც ერთი წამოწევი. თამარაშვილი იყო ხატოვნად რო თქვა, ის პირველი ხომა, რომელიც ევროპის ოკეანეში ამას ეს ხატოვნად კი ახმაროთ, აქ გულისხმობს სულიერ კულტურულ ოკეანეში თავისი ხომალდის შეაცურა, რომ ზედ დახლადო და ვარსკვლავი ნიჭიერებისა და დღეს საქართველოს უბრუნდება ევროპას, ანუ თავის კუთილ ადგილს, სწორედ გერბის კაპიტანს ზემოდან დაყურებს, როგორც მანათობელი ვარსკვლავი, რამე თუ თამარაშვილის მეშვეობით გავიგებ ჩვენ მაშინ საქართველოს ევროპაზე ორიენტაცია 800 წლით უფრო ადრე ქონდა, ვიდრე სხვა დროს აიღო მან ორიენტაცია. ეხლა მე ესმის კარგად გათარებს მისი შემოქმედების გარჩევის ადგილი, მაგრამ სიმბოლური არის ორი რამე. 180 წლის უძველეს საქართველოში ბევრი სკოლა ვერ დაიკვეთეს და მე როგორც საქართველოს სულიერი ბიზანტიის ადგილს ბიზანტინა შემოდგა და სულიერი და სასულიერო ცენტრის ბიზანტიაში საქართველოში შემთხვევები არ უნდა ყოფილიყო ამ სკოლის 180 წლის უძველეს აი ხომალდის ევროპისგენ გაჭრა იმ ვარსკვლავა დამდება, რომელიც გადადის მე ამახება რომ ეს ესკეთის ამბაზე ამოვადა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს, რომ ხდება ეს დიდი უბილე და ეს სრულიად ეს არ არის ლოკალური მოვლენა, ეს სრულიად საქართველოს მოვლენა. რამე თუ ჩვენ გვაქვს მაგალითი იმისა, როგორ დაუბრუნდეთ ჩვენ საკუთარ ოჯახს, საიდანაც ჩვენ პირველი საუკუნიდან ვიყავით. მაგრამ ყურადღებისათვის ისტორიკოსების პროექტი ხო იცით, რომ ცოტა გადაჭარბება იციან, მე ახლა გადავაჭარბებას გიროცავ და მიხეილ თამარაშვილი პირველი არ იყო ჩვენს ამ კუთხის ისტორიაში, რომ გულისხმობ მეცნიერებას, კულტურას, მაგრამ ის დიდი ქართველი მეცნიერი, რომელსაც ჩვენ საქართველოს უბრალოდ გვაზიარა და გვაზიარა ისე, როგორც საჭირო იყო და დღეს მათ გაფრინდება ჭირდება. უსურვებ ბევრი ამიზადო, მე პირადად დიდი წარმატება აქ იყო სიკეთე, აქ იყო სიკეთე და სულიერ საქართველოში იქნება. ყველანი თქვენს მე იქნება სწავლა გააკეთოს საქმეში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და ნამდვილად პირობას ვხვდებით, რომ აუცილებლად კიდევ ბევრი აღიზრდება ამ სკოლის კედლებში და წინ გაუძღვება ნამდვილად როგორც ბატონმა ბრძანა მიხეილ თამარაშვილის მანათობელი ვარსკვლავი აი ამ ჩვენ აღზრდილებს. გაგვიწვება ევროპისაკენ ნამდვილად, რადგან საქართველოს ყოველთვის იყო ევროპული ორიენტაციის და აუცილებლად მთლიანად ჩვენი მენტალიტეტით მოსაშვებით ვართ ევროპელები და ნამდვილად ღირსეული მამულიშვილები აღზრდებიან ამ სკოლის კედლებში. ეხლა კი ზემოთ მესამე სართულზე გვაქვს პატარა გამოფენები ჩვენი სკოლის მოსწავლეების და ვთხოვთ მობრძანებულს უმებს ამ ბრძანების ერთი სართულის ზემოთ დავათვალიეროთ სკოლის გამოფენა, მუზეუმი და